თავად პუბლიკას ჟურნალისტი მინდია გაბაძეყვება, რომ ეს ყველაფერი სრულად მოულოდნელად დაიწყო, როცა მას თავს დაესხნენ არაფორმალური პირები, რამდენიმე ნიღბიანი პირი, რომელიც მასზე ძალადობდა, მაშინ როდესაც ის ასრულებდა საკუთარ პროფესიულ მოვალეობას და მუშაობდა ცისფერ გალერეასთან მიმდებარე ტერიტორიაზე. თავად ამბობს, რომ ახლა კლინიკაში გადაყვანა გახდა მისი საჭირო, გამომდინარე რამდენიმე პირი, რამდენიმე წუთის განმავლობაში მას ფეხებს და წიხს ურტყამდა თავში და ყველაზე საინტერესო არის ის კადრები, რომელიც ამის შემდგომ გავრცელდა მათ შორის პუბლიკის მიერ, რომ ადგილზე იყვნენ მობილიზებული პოლიციელები, საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც თავადაც ხედავდნენ თუ როგორ ძალადობდნენ ჟურნალისტზე უფლებამოსილი არაფორმალური პირები, თუმცა მათ არაფერი გააკეთეს და იქ აღშფოთება მოქალაქეების სწორედ ამან გამოიწვია, რომ პოლიციელები სრულად უმოქმედოდ უყურებდნენ როგორ იყო ჟურნალისტი ძალადობის მსხვერპლი, მიუხედავად იმისა, რომ მას ეკიდა პრესის მაიდენტიფიცირებელი ბარათი, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი პირისთვის ცნობილი და მათ შორის ამ მოძალადე ჯგუფებისთვის ცნობილი უნდა ყოფილიყო, რომ ის იყო ჟურნალისტი და მუშაობდა გადასაღებ მოედანზე. ეს ვიდეო კადრები ასევე აჩვენებს, რომ პოლიციის თანამშრომლები მაშინაც არიან უმოქმედონი, როცა მოქალაქეები მათ მიუთითებენ, რომ მოძალადეები ადგილიდან გარბოდნენ და შეეძლო საპატრულო პოლიციას ისინი დაეკავებინა. მინდია გაბაძე ამბობს, რომ ეს ყველაფერი მას არ უკვირს, რადგან თავად სპეცრაზმი იყო ამ დღეების განმავლობაში და მათ შორის მისი თანამშრომლების მიმართ ძალადობით დაკავებული და შესაბამისად არაფორმალური პირებს პოლიცია და თავად სპეცრაზმი და ქართული ოცნება მწვანე შუქს უნთებს, რომ ნებისმიერ პირზე იძალოდონ მათ შორის ჟურნალისტებს. ზალადობა ხო მოხდა? თქვენ წინ ზალადობა ხო მოხდა? სახეებზე ხედავთ. ზალადობა ხო მოხდა თქვენ წინ? ამო. მე თავის კებელს ვჩნობ და ამიტომ მოვითხოვე, რომ სასწრაფო დახმარებას გადავიყანე საავტოფაში. ძალიან მოულოდნელი იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თითქმის ამ ძალიან ცოტა ხალხი იყო და მაგ დროს ერთი ადამიანი მომიახლო და მე ცალკე ვიდექი გვერდით ჭანტურიას ქუჩისკენ და უცებრო კითხე, რომელიც გამოხდა თქო, მაგ დროს პირდაპირ მიცხარ, რომ რა მოხდა კი არაო და მუსტი გამიტანა და პირდაპირ სახეში ძლიერად დამარცხა. წავიქეცი მაგ დროს უკვე და შემდეგ რამდენიმე როგორც მინიმუმ ორი აგზნებდა ჩემთვის ეკლავის დანტყვას თავში, მე თავს ხელებით ვიცავდი და ამ დროს კიანი მესმოდა თან კინებები და ბრდუალი ჩვენი ხმას კი აღარცმოდა, რომ ჟურნალისტი ვარ და პრესის ფარათოს მოკეთა. მე თავიდან არ დამინახავს ის პოლიციელები თუ იმდიდნენ სამერე შემოვისმინე, რომ ძალიან ახლოს იყვნენ და ანუ ამ მოქალაქეებსაც შეეძლოთ რომ დაეჭიკას სამოქმის ეს ადამიანი, თუმცა არაფერს არ აკეთებდნენ, არ ვარ პირველი არც ზოგადად საქართველოში როგორც დაცემი ჟურნალისტი და არც ჩემს მედია გამოცემა პუბლიკაში. ჩემამდე ეხლა ალექსანდრე ქეშელაშვილი, რომელიც ჩემი თანამშრომელი და მეგობარია, ის ფიზიკურად ის იმდენად გაუსწორდნენ ციტა პოლიციელები, რომ ეხლა არ მიკვირს, რომ ეს მოგზავნილი საზოგადოებამ რაც შევარქვით ტიტუშკები ხო, ანუ ტიტუშკებზე რაღაცნაირად გვიპირდეს დიაგნოზის მერე. ალბათ შევესწრები, რომ მალევე გავიდე ველზე და გავაგრძელო მუშაობა. მინდია გაბაძეზე მოძალადე პირებმა ისე დატოვეს მიმდებარე ტერიტორია, ისინი გაიქცნენ, ისე თითქოს იქ პოლიცია საერთოდ არ ყოფილა და არ შეემჩნია ძალადობა, რომელიც მათ თვალწინ მოხდა. როგორც თავად ჟურნალისტი ამბობს, თავს გრძნობს ნორმალურად, თუმცა ახლა ის კლინიკაშია გადაყვანილი, რადგან დამატებითი სამედიცინო პროცედურების ჩატარება საჭირო, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა საბოლოოდ შემოწმდეს.